2024 წლის მოსახლეობისა და სასოფლო-სამეურნეო აღწერის ფარგლებში საველე სამუშაოების დასრულების ვადა წლის ბოლომდე გადაიწია. მონაცემების შეგროვება ორივე მეთოდით, როგორც კარდაკარის, ისე თვითრეგისტრაციის მეთოდით 31 დეკემბრის ჩათვლით გაგრძელდება. შეგროვების პროცესში ქალაქ თბილისის მოქალაქეთა გარკვეული ნაწილი აღწერის ფარგლებში კარს არ უღებდა მასთან სახლში მისულ საქსტატის წარმომადგენელს, რაც გარკვეულწილად აფერხებდა მონაცემთა შეგროვების პროცესს. გარდა ამისა, ზოგიერთ რეგიონში გასული დღეების განმავლობაში მოსულმა უხმმა ნალექმა, ასევე რთულმა მეტეოროლოგიურმა პირობებმა გარკვეულწილად შეაფერხა მონაცემთა შეგროვების პროცესი. აქედან გამომდინარე, როგორც უკვე აღვნიშნე, ასევე მოქალაქეთა ძალიან დიდი ნაწილის თხოვნით ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ დღეიდან 20 დეკემბრიდან 31 დეკემბრის ჩათვლით პერიოდში კვლავ ავამოქმედოთ თვითრეგისტრაციის პორტალი, ანუ მოქალაქეებს ექნებათ შესაძლებლობა დამოუკიდებლად სახლში აღწერის ვიზიტის გარეშე მიიღონ მონაწილეობა აღწერაში.